საარჩევნო სუბიექტებისთვის ეთერის გათმობას. პარტიების თანამდებობა 28 სექტემბერს ჩატარებულმა წილისწრამ განსაზღვრა. ყოველ სუბიექტს პროგრამის პრეზენტაციისთვის თანაბარი დრო 10 წუთი ეძლევა. დღეს წარმოგიდგენთ სამ საარჩევნო სუბიექტს, შეცვალე საქართველოს საარჩევნო ნომერი 30, გია ჟორჟოლიანი სოციალ-დემოკრატების საქართველოს განვითარებისთვის საარჩევნო ნომერი 46 და ბეჟანგუნავა ქართული არჩევანი საარჩევნო ნომერი 14. ჩვენი პირველი სტუმარია საარჩევნო სუბიექტი შეცვალე საქართველოს წარმომადგენელი საარჩევნო ნომერი 30 და საარჩევნო პროგრამას წარმოგიდგენს პარტიის თავმჯდომარე ბატონი გიორგი გამიძე. მოგესალმებით ბატონი გიორგი, თქვენ გამარჯვებაში 10 წუთია, საუბარს რომ დაიწყოთ, ჩაიგდო და წასულით. მე ვარ კითხვების კითხვები ძალიან მარტივია, თქვენი საარჩევნო პროგრამა როგორია, რა აქცენტები გაქვთ ძირითადი, ეკონომიკური, სოციალური, საგარეო და შემდეგ. რითაც მიდიხართ არჩევნებზე და სახელწოდება შეცვალე საქართველოს რითი და როგორ აპირებთ შეცვლას მითხარით? კარგით, პირველ რიგში ჩვენ გვაქვს ძალიან მოკლედ რომ ვთქვათ, ჩვენ გვაქვს საქართველოს ისტორიაში ყველაზე საუკეთესო პოლიტიკური პროგრამა, რომელიც ასევე ექსპერტის მიერ არის დადასტურებული განსაკუთრებით ეკონომიკური ნაწილი, რაც გულისხმობს 2024 წელს, ანუ სულ რაღაც 4 წელიწადში საქართველოს გაყვანას საუკეთესო ხუთეულში ევროპის. და არა როგორც ზოგიერთი პარტია, ვთქვათ, 8 წლის შემდეგ უნდათ რომ აზერბაიჯანს და სომხეთს გადავასწროთ. დაახლოებით 30-ზე მეტი მიმართულება გვაქვს ჩაშლილი, მთლიანი სახელმწიფო სისტემა გვაქვს ჩაშლილი, რა, სად, როგორ უნდა გამოსწორდეს. მოკლედ გავაჟღერე მაშინ ეკონომიკური მიმართულების პროგრამას და მე მინდა რომ სანამ პროგრამაზე გადავალ თქვენთან ექსკლუზივი გავაჟღერო, რომელიც ასევე დაზუსტდება ხვალ ჩვენ გვაქვს გამოსვლა 10 ნახევარზე მოამბეში ასევე და თქვენთან მინდა რომ ესეთი პატარა ექსკლუზივი გავაჟღერო. კი ბატონო, ძალიან. ესე იგი, ჩვენ ახლა ველოდებით საბოლოო დასკვნას ჩვენი ექსპერტის მხრიდან და შესავალს გავაკეთებ იმას, რომ არც სჭირდება ამ შესავალი, ანუ საქართველოს რა დღეში არის დღეს და ზოგადად ბოლო წლებია და ეს არის დამსახურება იმ მმართველობის, იმ სისტემის, რომელიც მართავს სახელმწიფოს. მხოლოდ ამ მთავრობაზე არ მაქვს საუბარი, წინა მთავრობაზეც მაქვს საუბარი. ანუ პრობლემა რეალურად არის სისტემაში. ანუ სისტემური პრობლემა. და ეს სისტემა სანამ არ მოშორდება და სანამ არ ჩანაცვლდება თანამედროვე ტექნოლოგიებით, სადაც ადამიანური ფაქტორი ამოარდნილი იქნება და ვეღარავინ აღარ შეძლოს ვერც თანხის ასე ვთქვათ ჩარჯიბოს და ასე შემდეგ. მანამდე ვინც არ უნდა მოვიდეს პოლიტიკაში, ყველგან ერთი იგივე სიტუაცია იქნება, ყოველთვის ერთი იგივე სიტუაცია იქნება და ხალხი იქნება ისევ ამ დღეში როგორ დღეშიც არის საქართველოს. საქართველოს უბრალოდ არ იმსახურებს ესე დამოკიდებულებას თავისი ქვეყნისგან. ეს არის პირდაპირ ფაქტობრივად რაღაც 100-მდე ადამიანი წყვიტავს მილიონობით ადამიანის ბედს, ხო ესეა? და ჩვენ ამაში ვიხდით ფულს. ანუ ის იგივეა რომ მე კომპანიაში სადაც სხვა შორის 5000-მდე ადამიანი ყოფს საქართველოს მასშტაბით დასაქმებული, იქიდან ერთმაც რომ მე არ შემისულოს ის ხელშეკრულების ნაკისი ვალდებულება, მე იმას სამსახურიდან უშვებ. რამდენი გაფრთხილების შემდეგ, რა თქმა უნდა. რატომ? იმიტომ რომ ის მთლიან სისტემას აზიანებს. შესაბამისად, ეს სისტემა არის ძალიან მოძველებული კომუნისტური ნაწილობრივ და ამ სისტემის ცვლილების სწორი და ზუსტი გეგმა გვაქვს. ამიტომ, რაც შეეხება ექსკლუზივს, ანუ ჩვენ ყველა თანხმდებით, რომ ნებისმიერი პრობლემა, უმეტესობა პრობლემების სახელმწიფოში, რაც ხალხს გააჩნია, მაგალითად, ლარის გაუფასურება. მაგალითად, ეკონომიკური მდგომარეობა. მაგალითად, მშიერი ხალხი. მომატებული, ასე ვთქვათ, მილიონზე მეტი ადამიანი არის თითქმის უარს მიღმა ყოფს, ხო? ანუ ეს არის ყველაფერი დანაშაული სახელმწიფო მართვაში მყოფი ხალხის. ამიტომ ვინაიდან სახელმწიფო მოწოდების სიმაღლეზე არ არის, ბოლო 10 წლეულების განმავლობაში ხალხი ღარიბდება, ხალხი მივიდა იმ დღეში, რომ რეალურად ყოველჯერზე ითვლის ფულს ეყოფა თუ არა სუპერმარკეტში რაღაცის შესაძენად და ეს ხდება საქართველოში. საქართველოს ერთ-ერთი მსოფლიოს საუკეთესო ქვეყანა ყველაფრით აბსოლუტურად, ბუნებრივი რესურსებით, ინტელექტით, ყველაფრით აბსოლუტურად, გეოპოლიტიკური მდგომარეობით, მდებარეობით, მთებით, ზღვებით და ასე შემდეგ, ხო? ესეთ ქვეყანას რეალურად აცხოვრებენ ჯოჯოხეთში პოლიტიკოსები. ამიტომ ვინაიდან ესეთი სიტუაცია დადგა, ჩვენ ეხლა დავაზუსტოთ მაგას ზუსტად 100% ვიტყვით ხვალ, თუმცა
ვაკეთებთ ეგეთ რაღაცას, რომ სანამ ჩვენი პროგრამა იქნება აქტიური და სანამ რეალთეს ხალხი იგრძნობს ამ ეკონომიკური ჩვენი პროგრამის, ასე ვთქვათ, ხიბლს, მანამდე სახელმწიფო იღებს 2021 წლის დასაწყისიდანვე ყველა არსებული ფიზიკური პირების ხელში არსებულ სესხებს და სუბსიდირებას გაუკეთებს ყველას აბსოლუტურად. რაღაც მცირე გამონაკლისებით. ანუ გათვლილიყოთ რა თანხებთან არის დაკავშირებული. მაგას ვაზუსტებ ზუსტად მაგითო გეუბნებით, რომ დასკვნად დაიგებათ დღის ბოლომდე. და ხვალ საღამოს მოამბეში 21 წელსა და 30 წელზე. გეკნებათ უკვე ზუსტი მონაცემი. ანუ 4 წლის განმავლობაში ეს არის მაქსიმუმი აღებული, ჩვენ უფრო ადრე ვაპირებთ ამ ყველაფრის ეკონომიკური პროგრამის განხორციელებას, მაგრამ ასე ვთქვათ, დანაპირები უნდა შესრულდეს და უნდა დავიწყოთ პოლიტიკოსებმა, უკვე მე პოლიტიკოსი გავხდი, არ მინდოდა, მაგრამ ძალით გავხდი იმის გამო, რომ საქართველოს დავეხმარო. ამიტომ პოლიტიკოსებმა უნდა დაიწყონ დანაპირების შესრულება და ეს მინდა რომ მაქსიმალურად ჩვენ ვიყოთ მაგალითები პირველი ამისი. ამიტომ 4 წლის განმავლობაში ყველა სესხი იქნება სუბსიდირებული, ყოველთვიური გადასახადი ამოთავისუფლებული იქნება ხალხის ვალდებულებისგან. სანამ სახელმწიფო არ დადგება იმ რელსებზე, რომელზეც უნდა იდგეს დიდი ხნის წინ კიდევ. ეს არის მოკლე ექსკლუზივი. რაც შეეხება ჩვენს პროგრამას, ან ჩვენ გვაქვს როგორც ვიქნათ, ყველაზე ძლიერი პროგრამა საქართველოს ისტორიაში. მოვატეთ, ამისი საკმარისია, რომ თქვენი წარმომადგენლობით შეხვიდეთ პარლამენტში თუ უმრავლესობით უნდა მოხვიდეთ. აქ არის ორი ვერსია, ნახეთ. სწორი კითხვა არის. პირველი, რა თქმა უნდა, უმრავლესობით არის მოსვლა სასურველი, თუმცა ჩვენ ვაუბრობთ, რომ 20%-ზე ცოტათი მეტიც რომ იყოს, ამ შემთხვევაში ჩვენ შევძლებთ ნებისმიერი იდეის გატანას, იმიტომ რომ იცით, რომ ორი მოთამაშე არის. არის ოცნება, არის ნაცები. იქ ბევრი დაგსახსული, მაგრამ ერთ და იგივეა, კარგად ვიცით, ხო? ამიტომ ჩვენ აი შუალედური რგოლი რო ვიყოთ, ჩვენ ძალიან მარტივად შევძლებთ ჩვენი ხალხის იდეების გატანას კანონმდებლობაში, მათ შორის. ანუ ამ იდეას უფრო სრულყოფილად წარმოადგენთ ხვალმოამბეში, სიამოვნებით გიყურებთ ხვალ. რაც შეეხება ჩვენს ეკონომიკურ პროგრამას, პირველი რაც უნდა გავაკეთოთ, ეს არის საქართველოს სოფლიოს საუკეთესო საგადასახადო სისტემის შეთავაზება საერთაშორისო კომპანიებისთვის. ეს არის ნომერ პირველი, ანუ დუბაის მოდელის გაუმჯობესებული ვერსია, რაც გულისხმობს 0%-იან გადასახადს. თუმცა, რა თქმა უნდა, 0%-იანი არ არსებობს, თუმცა მაინც სოფლიოში ყველაზე დაბალი გადასახადი ჩვენ გვექნება. ანუ ერთადერთი ვალდებულება, რაც ნებისმიერ საერთაშორისო კომპანიას ექნება, გადასახადი არის 0 ყველა, თუმცა 0.1-დან 9%-მდე ის ვალდებული იქნება მომავალში შევქმნით საერთო საზოგადოებას საქართველოს მოსახლეობას და მას მათ ამ საერთო საზოგადოებაზე უნდა ჩარიცხოს მოგების გადასახადის 0.1-დან 9%-მდე გააჩნია კომპანიის ანუ სპეციალური ფორმულა იქნება და ავტომატურად მიესადაგება ამა თუ დიდ კომპანიას თუ პატარა კომპანიას შესაბამისი პროცენტი. ანუ ეს რას ნიშნავს, რომ ჩვენ აღარ გავაკეთებთ იმას, რასაც აკეთებს სახელმწიფო. ანუ ეს რას ნიშნავს, რომ სტატისტიკის დეპარტამენტში მე მქონდა რამდენიმე ორი კვირის წინ დაახლოებით ლაივი პირდაპირ ეთერში და ფაქტიურად ისინი აყალბებენ ინფორმაციას იმისთვის, რომ ლარის კურსი და ასე ვთქვათ ვირტუალური სამყარო შექმნა სოფლიოსთვის, რომ საქართველო ვითარდება და წინ მიდის. ანუ მეუბნება სტატისტიკის დეპარტამენტის წარმომადგენელი, რომ ჩვენი ეკონომიკა იზრდება 5%-ით, GDP იზრდება 5%-ით და ასე შემდეგ. და მე ვეკითხები, რომ ანუ ბოლო 10 წლის განმავლობაში ჩვენ უფრო გავღარიბთ. რას ნიშნავს ეს? 5% თუ იზრდება წელიწადში ეკონომიკა, ხო, ესე იგი 50% უნდა გაზრდილიყო ჩემი პირადი ქონებაც და რაღაც შემოსავლება, მე ესე მესმის. მათ შორის GDP ანუ ერთ სულ მოსახლეობის შემოსავალი, ხო? როგორი ხო, პირიქით უკან მივდივართ, ხო? მათ შორის ლარის კურსის გაუფასურებით. ანუ ეს არის ეს ხდება ძალიან ანუ არასწორი დათვლა? არა, ნახეთ, манипуляციები ხდება, რას აკეთებენ თუ იცით. რეალურად ხელფასების ნაწილში, აი GDP შედგება, ასე ვთქვათ, სხვა რთული ძალიან პროცესია. ერთ-ერთი კომპონენტი ამისი არის საქართველოში რამდენად იზრდება ხელფასები. იცით რამდენს აფიქსირებენ საშუალო ხელფასს? 1200 ლარს. არის საქართველოს საშუალო ხელფასი 1200 ლარი? არა, როდესაც მე ვიკითხე, რომ საიდან მოიტანეთ ეს 1200 ლარი? ჩვენ ვირჩევთ შემთხვევით სპეციალური შერჩევის პრინციპით 18000 კომპანიასო და იქიდან ვადგენთ ამას. რას ნიშნავს 18000 კომპანია? მთელი საქართველოს კომპანიები რა უნდა აიღოთ? მოკლედ აი ეს ხდება რაღაც საერთაშორისო წესს, ანუ ფაქტიურად ვირტუალურ სამყაროში გვაყოფებენ. ან რატო ვიძახი ამას, რომ ხალხს აღარ აინტერესებს 5%-იანი ზრდა ეკონომიკის, ან თუნდაც 20%-იანი ზრდა სტატისტიკის დეპარტამენტის ან სახელმწიფოს მიერ ჩარეული ინფორმაციის, ყალბი ინფორმაციის საფუძველზე. ხალხს უნდა რომ თავის თავზე იგრძნოს ეს ყველაფერი.
ამიტომ საერთაშორისო კომპანიები ჩაეცხავნენ კონკრეტულად საზოგადოების ანგარიშზე, რაც მისცემს მათ საშუალებას, რომ მათ ექნება სპეციალური ბარათი საქართველოს მხოლოდ საქართველოს ტერიტორიაზე გამოყენებადი პლასტიკური ბარათი, რომელიც იქნება რა თქმა უნდა ლარებში და რომელიც მხოლოდ ქართულ კომპანიებთან შეიძლება მოხდეს გადახდა. ანუ საერთაშორისო კომპანიები რო იყვნენ და თანხის გატანა რო არ ხდებოდეს, მოხდება შიგნით დახარჯვა. წელიწადში ერთხელ ჩაერეცხებათ ამ ხალხს. 2 წუთი რჩებათ თუნდაც. დიახ, წელიწადში ერთხელ ხდება ამ თანხის ასე ვთქვათ აკუმულირება ყველაზე, ვინც იქნება საქართველოს საზოგადოებაში გაფორმებული და აი ეს რეალურად უკვე საგრძნობი იქნება მათთვის. ეს რაც გამოიწვევს, რომ საგანსხლოს გვერდისავლით კი ავა ეს თანხები, თუმცა ხალხი ისევ საქართველოში დახარჯავს. ან ფაქტობრივად ბიზნესში ჩაიდება ფული დამატებით, რომ ხალხი ქართულ კომპანიებში დახარჯავს, მილიონობით ლარი აღარ გავა ქვეყნის გარეთ, როგორც ხდება ხოლმე 80% შემთხვევებში და ეს იმდენად გაბუსტავს ეკონომიკას, რომ რეალურად საგანსხლებაში დამატებითი შემოსავლები აქედან შემოვა. და რადგან დრო გვაქვს ცოტა, ან ფაქტობრივად აღარ რჩება დრო, ანუ ეს კიდე გვაქვს ჩვენ მონაკოს მოდელი, რომელიც მიზნად ისახავს, რომ დიდარი ხალხი მოვიზიდოთ საქართველოში, იგივე 0%-იანი ასე ვთქვათ საშემოსავლო გადასახადით. ანუ ინვესტორებად თუ არა, უბრალოდ არ როგორც ჯერადე პარტია გამოიქცა საფრანგეთში და რუსეთში, იმიტომ რომ ძალიან დიდი გადასახადები იყო, ხო? და ისინი ავტომატურად აქ რომ მოდიან მონაკოში მაგალითად. იძულებულები ხდებიან, რა ბინადრობას რო იღებენ, იძულებულები ხდებიან ფული ჩადონ აქ. და მდიდრები მოგეხსენებათ ხა მილიონერებზეა საუბარი, რომლებიც ძალაუნებურად ფულს ჩადებენ, ჩვენს ეკონომიკას კიდე აყვავებენ. ეს არის მოკლედ რაც შეიძლება რომ თქვა. დიდი მადლობა, ეს გახლავთ გიორგი გაგნიძე, შეცვალა საქართველოს ხელმძღვანელი პარტიის თავმჯდომარე, ამ საარჩევნო სუბიექტის ნომერი გახლავთ 30. მადლობა გიორგი. რამდენიმე წამში უკვე ეთერს დაუწყობთ გია ჯორდანიანი სოციალ-დემოკრატები საქართველოს